ვინ ვართ ჩვენ? რას ვაკეთებთ? ჟურნალისტები ვართ და ახლა უკვე ვართ არა მარტო პოდკასტის ავტორები. ვიწყებთ არა მარტო პოდკასტს, რომლის მთავარი თემა იქნება ემიგრაცია, თუმცა ეს არ იქნება მხოლოდ ემიგრაცია. ისინი ვინც არჩანა და ვიზეც ნაწილობრივ დგას ჩვენი ქვეყანა. სულ მაქვს ეგ კითხვა, რას გრძნობს ადამიანი მაგ დროს? ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის დღეს გამოწვევაა და თან თითქმის მილიონი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან და ნაწილი ემზადება ემიგრაციაში წასასვლელად. ჩადიხარ უცხო ქვეყანაში, ჯერ არ იცი სად მიდიხარ. მერე არ იცი ენა. ხშირ შემთხვევაში, თორე ყველაზე ხო არ ვლაპარაკ. არ იცი ოჯახი, ხო, უენო ხარ, სხვათა შორის ბევრმა ემიგრანტმა თან რა კარგად გაგახსენე. არ იცი ოჯახი, არ იცნობ ადამიანს, ვისაც უნდა მოუარო. ხშირ შემთხვევაში არალეგალი ხარ. ზუსტად. კიდე ეგ დამატებული. არ იცი მისი ჩვევები, როგორ მოუარო, თუ მას დიაგნოზი აქვს, ეგ ხო კიდე ცალკე ამბავია, რომელსაც უნდა შეეგუო თუ გაიგო თუ ისწავლო. და ყველაფერი ამის გარდა კიდე არ იცი აქ რა ხდება რა. და რო ჩამოხვალ კიდე რა დაგვხდება. ხო, თუ ეგ კიდე ცალკე ამბავია.